გაგრძელებამ მეგობრებო, დღევანდელ ვიდეოში გავივლით sub interfaces-ებს. მაგრამ სანამ დავიწყებდეთ, მინდა გთხოვოთ, რომ მოიწონოთ ვიდეო და გამოიწეროთ არხი. ასევე ვიდეოს აღწერაში მითითებულია Facebook ჯგუფზე ლინკი და გავწევრიანდეთ მაგ ჯგუფში. პირველ რიგში დავამატოთ რაუტერები. ამ გარემოზე გეტყვით, რომ ეს არის ივენჯი, ესეც არის უფასო, მაგრამ packet tracer-ისგან განსხვავებით, აქაც Cisco-ს რეალურ IOS-ებთან შეგიძლიათ მუშაობა, ისევე როგორც GNS3-ში. მე პირადად ორივე გამოუცადე და უპირატესობას ვანიჭებ ივენჯის, ბევრი მიზეზის გამო. ანუ ძალიან კომფორტული არის, ძალიან ესე ვთქვათ, დახვეწილი დიზაინი აქვს, კოხტა არის და ანუ კარგად მუშაობს, სტაბილურია, რაც მთავარია. ასევე მინდა გითხრათ, რომ აქ შეგიძლიათ როგორც Cisco-ს რეალური IOS-ები ჩაასხათ, ასევე ვთქვათ Fortinet-ის firewall-ი, checkpoint-ის და მოკლედ ძალიან ძალიან ბევრი device-ის მხარდაჭერა აქვს. ინტერფეისიც მარტივია, ფაქტურად რამოდენიმე შეხების მერე უკვე ეჩვევით და ერკვევით რა. აი ეს IDLPC მეცინასწარ გამოთვლილი მაქვს, აი მონაცემს ავიღებ. ეს ამცირებს პროცესორზე დატვირთვას. ამ და სხვა თემებს თუ დაინტერესება იქნება, აგიხსნით უფრო დეტალურად, ანუ როგორ დავაყენოთ ივენჯი, როგორ გადმოვწეროთ, საიდან გადმოვწეროთ, რა დაგვჭირდება და მოკლედ ასე შემდეგ, როგორ ჩავასხათ IOS-ები. მოკლედ ამ ყველაფერზე თუ დაინტერესება იქნება, დაწერეთ კომენტარებში და ჩავწერ ამაზეც ცალკე ვიდეოს. აქ შეგვიძლია პირდაპირ სამი ცალი რაოდენობა შევქმნათ როუტერის. მაგრამ ჩვენ დღეს მხოლოდ ერთ ცალს გამოვიყენებთ. ასევე მოკლედ აი აქ არის device-ების ჩამონათვალი, რომელიც ძალიან ძალიან ვრცელი არის. მე Cisco ASA მაქვს, CSR-ი მაქვს, აი ეს როუტერები მაქვს, Cisco switch-ები მაქვს, FortiGate-ი მაქვს, ანუ Linux-ის მანქანა მაქვს, Windows-ი და ნუ ვირტუალური Windows. მოკლედ ASN-ი და ასევე აი ეს Juniper-ის აი ეს ვერსიები შეგიძლიათ და ემულიროთ Cisco-ს ეს ვერსიები და მოკლედ ძალიან ძალიან მოქნილი ტიპი არის ივენჯი რა. ასე რომ გირჩევთ ყველას. როუტერი მეტი აღარ მინდა, ახლა დავიმატებ switch-ს. აქედან. switch-ს დავარქათ, დავარქვათ switch-ი, ნუ იკონკაც მივხვდეთ switch-ის, ოღონდ და ლამაზი რომ იყოს, რაოდენობა ესეც ავიღოთ 3 ცალი. მეტი კი არა პრინციპში ესეცა დაგვიჭდებ, მაგრამ იყოს რაც მიშლის. პორტების რაოდენობა გავზარდოთ ჩვენი რამიდის. ეს და ეს არ გვჭირდება აქეთ და ისვენონ. და დავამატოთ აუცილებლად კომპიუტერები. ერთი იქნება XP. XP იმიტომ რომ მონაცემებს ცოტას მოითხოვს და ნუ ჩვენ რისთვისაც გვჭირდება ამ შემთხვევაში ამ ლაბისთვის იდეალური ვარიანტი, ანუ რაც ჩვენ უნდა გავტესტოთ, მაგ საქმეში გამოგვადგება. და ავიღოთ ასევე ორი ვირტუალური კომპიუტერი. დღეს ესე იგი გავაკეთებთ sub interfaces-ებს. Sub interface-ი ძალიან კარგი, ესე ვთქვათ, ტექნოლოგიაა, იმიტომ რომ მის საშუალებით შეგიძლიათ დაზოგოთ Cisco-ს ფიზიკური ინტერფეისი, რაც მერწმუნეთ ძალიან ძვირი არის, ამიტომ ნებისმიერ ორგანიზაციაში შეხვდებით და აქტიურად გამოიყენება მოკლედ sub interface-ები და დღეს ამას მიეძღვნება ეს თემა. აი როგორც ხედავთ, ერთ წერტილს უაერთებ, ანუ ერთი ფიზიკური კაბელით, როუტერი და switch-ი არის დაკავშირებული და switch-ზე დავაერთებ უბრალოდ კომპიუტერებს, ну, რა თქმა უნდა, ცალ-ცალკე კაბელებით.
როგორც მიხვდით, გვექნება 3 ქსელი. ჩემი რეკომენდაცია რომ აუცილებლად წავაწეროთ ხოლმე ყველაფერი, ესე იგი 3 ვილანი გვექნება და 3 ქსელი, შესაბამისად 3 საბინტერფეისი. ვილან 10 იქნება 192 168 0 /24, ანუ სიმარტივისთვის და თვალსაჩინოებისთვის, რა თქმა უნდა, /24-ს ვიღებთ. აქ იქნება ვილან 20, შესაბამისად 20-იანი ქსელი და ვილან 30, შესაბამისად 30-იანი ქსელი. აი ეს 3 ქსელი გვექნება. და როგორც მიხვდით, აი ამ ერთ ინტერფეისზე იცხოვრებს 3-ვე ქსელის gateway. მე ჩემი პრაქტიკიდან გამომდინარე, gateway-ს ყოველთვის ვიღებ ხოლმე ბოლო ვალიდურ IP-ს, ამ შემთხვევაში 10-ის იქნება 10254, 20-ის იქნება 20254 და 30-ისაც შესაბამისად 30. თქვენ შეგიძლიათ თქვენი სურვილისამებრ რომელიც გინდათ გამოიყენოთ, გინდა პირველი IP, გინდა ბოლო IP, გინდა ნებისმიერი. ეგ თქვენს გემოვნებაზე და მუღამზეა დამოკიდებული. და შესაბამისად IP-ებიც აუცილებლად წავაწეროთ. 101 იყოს ეს ჰოსტი. 192 168 10 ბოდიში 21 იქნება ეს ტიპი. ესა და შესაბამისად 31 იქნება ეს. დავქაქოთ ჩვენი რაუტერი, თან დავაკვირდეთ, აბა პროცესორი რას იზამს. როგორც ხედავთ, ძალიან საამაყო პროცესორი არა მაქვს, ну, მაგრამ რაც არის ეგ არის. აი ნახეთ პროცესორის, ესე იგი, დადვირთვა აიწია სადღაც 40%-მდე, მაგრამ აი ამ Idle PC რაც გაუწერე, აი ეს გამოთვლილი რაც მაქვს, ამან იმუშავა და ისევ ჩამოიყვანა დაბალ ნიშნულზე. ოპერატიულ, ну, ოპერატიულზე პრობლემა არ მაქვს. ასე რომ დავიწყოთ, აბა switch-ზეც დავაკვირდეთ, switch-იც დავსტარტოთ. ანუ თავიდან ავარდება ხოლმე, მაგრამ მე ჩამოდის რა. ეგ ნუ შეგაშინებთ. თან როცა i5 თუ გაქვთ, ან i7 თუ გაქვთ, ესე ვთქვათ, მე7 და ზემოთა თაობები, პრობლემა ამაზე ვაფშტა არ გიქნებათ რა. ჩავრთოთ ბარემ კომპიუტერიც, ესეც, ესეც, ესეც. ამებზე წესით. ოღო. ну, კომპიუტერი, იმიტომ რომ აქ რეალური Windows-ი მუშაობს, მართალია XP, მაგრამ მაინც Windows-ია. ამიტომ RAM-ზეც ცოტა დააწვა, მაგრამ ну, არა უშავს, არა უშავს ყოფნის. დავიწყოთ. ну, თავიდან აქ დიალოგის რეჟიმს გვთავაზობენ, ეს ჩვენ რა თქმა უნდა არ გვინდა. ეს დაგჭირდება და switch-იც დაგჭირდება. ორჯერ გახსნა. ვიწყებთ რა თქმა უნდა როუტერით. მარტივი კონფიგურაცია არის, ну, hostname-ი დაგჭირდება. პირველ რიგში რას წვაკეთებთ, ეს არის რომ ინტერფეისი fan 0.0, რომელზეც switch-ი არის დაერთებული, უნდა უბრალოდ უნდა ჩავრთოთ no shutdown-ით. მეტი აქ არაფერი არ გვჭირდება. no shutdown-ი, იმიტომ რომ ადრეც გითხარით თუ გახსოვს, ან გახსოვთ, ანუ Cisco-ს როუტერები დეფოლტად, ყველა როუტერების დეფოლტად ყველა ინტერფეისი არის გათიშული, ანუ admin down-შია რა, ესე რომ ვთქვა. გათიშულია და switch-ის ყველა ინტერფეისი ჩართულია. ამიტომ როუტერის შემთხვევაში, კონფიგურაციის შემთხვევაში ყველა ინტერფეისი ხელით უნდა ჩავხდოთ. ახლა რაც შეეხება საბინტერფეისებს, ამ ინტერფეისში ჩვენ რო მივიღოთ სხვადასხვა ვილანით ტეგირებული ფრეიმები, ჩვენ სათითაოდ უნდა შევქმნათ საბინტერფეისები. ამისთვის წერ commands interface fan 0.0 და წერტილი 10, იმიტომ რომ 10, ესე იგი ვილან 10 ტეგის ფრეიმები რომ მიიღოს ამ ინტერფეისმა. ანუ
10-იანი ვილანი დადაგული ფრეიმები. აქ აუცილებლად უნდა ვქნათ encapsulation.1q 10. ეგ არაფერი მიიღებს ამ ბრძანებას. და უნდა დავადოთ IP ადრესი. 15-დან 0. No shutdown, exit. Interface fan 00.20. აქ უკვე 20-იანი ვილანი რომ მოვიდეს. 20. No shutdown, exit. და 30-იანი. No shutdown, exit. Ну, no shutdown იდეაში არ უნდა, მაგრამ ჩვევათ კონდეს 17 არ იქნება. ახლა ერთი ესეთი ჩემთვის აყვარელი კომანდი გავწეროთ. როგორც იცით, ადამიანი მიმართულია სიზარმაცისკენ. ამიტომ აი ეს show ip interface briefs კომანდი უბრალოდ შევამოკლე და როცა მე ავკრიფავ s-ს პირდაპირ როუტერმა იცის რომ მე უკვე გულისხმობ show ip interface brief commands და აი ესე მარტივად მიჩვენებს. მოკლედ ნახეთ, app-ში არის ინტერფეისი ფანული ნული და აი ეს IP-ები დავადეთ. 10-იანი, 20-იანი და 30-იანი. ახლა რაც შეეხება switch-ის მხარეს. Switch-იც იდეაში არაფერ config state-ს არ ვაკეთებთ, მაგრამ mains hostname-ი switch 1 იქნება, უფრო სწორედ switch 4 ყოფილა. იყო switch 4. switch-ს უბრალოდ უნდა ვასწავლოთ ვილანები, ანუ 10-იანი, 20-იანი, 30-იანი. ეს ინტერფეისი აუცილებლად უნდა გავტრანკოთ, ანუ ethernet 00 უნდა გავტრანკოთ, იმიტომ რომ ყველა ვილანი უნდა გაატაროს. ინტერფეის 00 switchport mod trunk. კი ბატონო, encapsulation უნდა ჩაუხდოთ. switchport trunk encapsulation. switchport mod უნდა მის მერე გვაძლევს ბატრანკის საშუალებას. всё, აქ მეტი არაფერი არ გვინდა, უბრალოდ ყველა კომპიუტერი ჩავსვათ თავის ვილანში. ინტერფეის E01 იქნება access mode-ში და იქნება VLAN 10-ში. exit. ethernet 02 იქნება მეოცე ვილანში და ethernet 03 შესაბამისად იქნება 23-ე ვილანში. switchport-ებს no shutdown-ი არ ჭირდება, იმიტომ რომ ავტომატურად ჩართულია და აქაც ჯადოს ნულ ბრძანება წარმოცებისთვის. show interface status. ეს კიდე switch-ში გჭირდება ეს ბრძანება. გვიჩვენებს switchport-ის, უფრო სწორედ, switch-ის ინტერფეისების სტატუსს. E00 როგორც გვინდოდა ტრანკშია და შესაბამისად 10-იანში, 20-იანში, 30-იანში. ახლა ვქნათ ესეთი რაღაც. ჯერ ვცადოთ, აბა თუ მაგალითად აი ეს კომპიუტერი 20 გავწეროთ ამას IP. ხო, ეს უნდა გითხრათ, რომ აი ამ ვირტუალურ კომპიუტერებში IP-ები ესე იწერება ამ ბრძანებით, 192-ა, ანუ IP, მერე თვითონ IP, მერე maska და მერე gateway. 20254. ახლა ამოწმებს ეს IP დაგავებული ხო არ არის შემთხვევით და ამის მერე იღებს show IP და გვიჩვენებს ეს IP გვაქვს 24-იანი maski და gateway-ის გაწერილი გვაქვს. გავპინგოთ ჩვენი gateway. ნახოთ რომ ყველაფერი მუშაობს. დიახ, იპინგება. რაც შეეხება
Windows მანქანას. გავხსნათ. ნახოთ აბა თუ აქვს რამე IP ჯერ. XP როგორც გითხარით, ის XP-ზე არ გაგეცინოთ. ეს უბრალოდ ჩვენ თემაში, ანუ სატესტო თემაში გამოგვადგება რა. თორე რა დროს XP-ა. როგორც ხედავთ, Windows XP-ს IP არ აქვს აღებული. API-ა აქვს აღებული. ამიტომ მოდით XP-ს ამ შემთხვევაში IP ავაღებინოთ DHCP-თი და DHCP რა თქმა უნდა მოვქოქოთ რაუტერზე. თან DHCP-ს მე მინდოდა DHCP-ისთვის ცალკე თემა, ცალკე გაკვეთილი დამეთმო, მაგრამ ნუ ნაწილობრივ აქ შევეხოთ. და მე უკვე განვავრცობ შემდეგ გაკვეთილებში. IP DHCP უი IP DHCP პული, აქ სახელს ვარქმევთ, მაგალითად ეს იყოს LAN 1 ან LAN 10. ეს დავარქვათ, იმიტომ რომ დავამთხვიოთ 10-იანს. Network-ი პირველ რიგში, ანუ რა ქსელი დაარიგოს ამ პულმა. 10-იანი ქსელი უნდა დაარიგოს 24 ბიტიანი მასკით. ასევე უნდა მივცეთ default gateway. Gateway ამ შემთხვევაში ჩემთან არის 10254. და მივცეთ DNS სერვერიც მივცეთ, იყოს რუიანები მაგალითად. რადგანაც არა. და მეტი არაფერი პარამეტრი არ გადავცეთ. Ну, ჯერჯერობით ეს ეყობა. აი როგორც ხედავთ, მე მგონი უკვე აიღო ამ XP-მ IP. იგოთო, აი, IP-ც აიღო. ჩვენ შეგვიძლია gateway-ი გავბინგოთ. 10254 იპინგება და ასევე ვინაიდან და რადგანაც ჩვენ არაფერი შეზღუდვა არ დაგვიწესებია, ავტომატურად როუტერი დააფორვარდებს IP პაკეტებს და ჩვენ უკვე ავტომატურად მივწვდებით 10-იან ქსელიდან 20-იან ქსელსაც და შეგვიძლია ეს ყველაფერი გავტესტოთ. 192 168 20 1 და რა თქმა უნდა პინგი გავიდა. უცებ ეს კომპიუტერიც ჩავთოთ და აქაც DHCP-ით ავაღებინოთ IP. IP DHCP. აი აქ ძალიან თვალსაჩინო და არის როგორი გზავნება DHCP-ის 4 მაგი შეტყობინება, რომელსაც ქვია DORA. მაგრამ გაიჭედა რატომღაც. BC9, მას უნდა აეღო IP DHCP. რაღაცა დააკლდა. ოკეი, დავატრაბლე შუთოთ. ესე იგი, Ethernet 3-ში ზის, სწორია, 29 VLAN-ში ზის, სწორია. ტრანკში ყველა ვილანი გავატარეთ, სწორია. აქ პრობლემა არ უნდა გქონდეს. უიმე, რა კარგად ვარ. ანუ დამავიწყდა DHCP პულის გაკეთება, ანუ ესეთი მნიშვნელოვანი რაღაცა. ოკეი, აი ამ ასე იგი 29 ვილანისთვისაც გავაკეთოთ უნდა ახალი პული, იმიტომ რომ ის 10-იანი პული, რაც აი გავაკეთეთ. აი შოურანში კარგად გამოჩნდება. დავიდა. აი DHCP პული, რომელიც ჩვენ გავაკეთეთ 10-იანი ქსელისთვის, მაგრამ 30-იანისთვის ხარ გავაკეთებია და რაღაც დაიღებდა IP-ს. ამიტომ გავაკეთოთ, უცებ. IP DHCP პულ ეს იქნება LAN 30. Network-ი იქნება 192.168.0. /24 და gateway იქნება 10254 და DNS-იც რადგანაც უნდა, მაგრამ მეცნობით. End. Ну, end right. აი, ახონ დაიღოს ამან IP. ყველა ვარიანტში.
ვაცადოთ, აი, აი, აი. დორა შეტყობინება. ანუ discovery, ესე იგი, offer-ი, request-ი და აკი. აი ეს ოთხი შეტყობინება არის DHCP-ის შემთხვევაში. show IP და აგერ ხედავთ რომ 31 აიღო. gateway-ს DHCP-თი მივიღეთ, DNS-იც DHCP-თი მივიღეთ და მოდი ახლა ამ კომპიუტერიდან გავპინგოთ XP. 101. 101. როგორც ხედავთ, იპინგება. მოკლედ დღეს ამითი დავასრულოთ. ვისაუბრეთ საბ ინტერფეისზე, მის მნიშვნელობაზე. და მერწმუნეთ ძალიან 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 დიდ თანხას ზოგავს ზოგადად საბ ინტერფეისის არსებობა. თუ მოგეწონათ ვიდეო, მადლობელი ვიქნები თუ მოიწონებთ. თუ რამე შეკითხვა გექნებათ ან იდეა გექნებათ, დააკომენტარეთ. გვერდი აუცილებლად გამოიწერეთ, ეგ ძალიან მომოტივირებს. და მითითებულ Facebook ჯგუფშიც გაწევრიანდით. დღეისთვის ეს იყო და ვაპირებ რომ უფრო და უფრო აქტიურად გავაცოცხლო, ესე ვთქვათ, ვიდეოების დამატება. დაგემშვიდობებით, დროებით.